მაგისალმა ბიტკო გათივის ეს ზოდიაქოს ორი ნიშანი, რომლებსაც მხოლოდ სერიოზული ურთიერთობა უნდათ. გარკვეული თანავარსკვლავედის ქვეშ დაბადებული ადამიანები უბრალოდ ვერ ახერხებენ ურთიერთობის ადრეულ ასაკში აწყობას ან სულაც დაქორწინებას. ასტროლოგებმა გამოყვეს ზოდიაქოს ნიშნებიდან ორი ყველაზე გამორჩეული წარმომადგენელი, რომლებსაც თავიდანვე მხოლოდ სერიოზული ურთიერთობის სურვილი აქვთ. მაშასზე ალბათ ბევრი მიხვდა, რომ ამ მოკლე ჩამონათვალში პირველი იქნებოდა კურო, რომელსაც არ უყვარს უსაფუძვლო ურთიერთობა და შეხვედრები. კუროები, ჯიუტები და ერთგულები არიან, მათთვის ურთიერთობა თავიდანვე სერიოზული თემაა და სიამოვნებით ქმნიან წყვილს მათთან, ვინც ასევე დაინტერესებულია ხანგრძლივ და სტაბილურ ურთიერთობაში. ჩამონათვლის მეორე და ბოლო წარმომადგენელია კირჩხები. ზოდიაქოს ეს ნიშანი ყველაზე მეტად აფასებს კომფორტს და სულიერ სიახლოვეს. კირჩხებს ძალიან არ უყვარს პარტნიორების ცვლა და ზოგადად მიჩვეული სიტუაციიდან გამოსვლა. შესაბამისად, როცა მეწყვილეს გაიჩენს, ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ახალი პარტნიორი არ გაუხდეს საძებარი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგათივი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. მოიწონეთ და გააზიარეთ.